ეთერში ახალი ერთ სასოფო ჩარკვეტაძესთან ერთად საღამომშვიდობის ცოტა ხნის წინ განათლების სამინისტროში ბრიფინგი დასრულდა, სადაც პირველი კომენტარი დააკეთა განათლების მინისტრის მოადგილემ კოკას ეფერტელაძემ, რომელიც მაია მიმინოშვილის რათავისუფლების შემდეგ მის მოვალეობას შეასრულებს. ეფერტელაძე მიმინოშვილის რათავისუფლების დეტალებზეც ისაუბრა. შესაძლოა ჩვენ გადავიდეთ 800 პლუს 1 მოდელზე, ანუ საათესტატო გამოცდები და 1 უნარჩვევი. რასაც ასევე მის მხრიდან მოყვა წინააღმდეგობა. და ბოლოს ასევე პრინციპული წინააღმდეგობა იყო და ასთა სხვადასხვაობა საქართველოში ეთნიკური უმცირესობებისთვის ატესტატების გაცემას, რომელიც მათ საშუალებას აძლევს, რომ გააგრძელონ სწავლა. დიმიტრი შაშკინმა გამოცდების ეროვნული ცენტრის შენობა ცოტა ხნის წინ დატოვა, რომ მედიასთან ისე დატოვა, რომ მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია. განათლების მინისტრი 2 საათის განმავლობაში ცალ-ცალკე ხვდებოდა სხვადასხვა დარგობრივი ჯგუფების წარმომადგენლებს. შეხვედრიდან გამოსული ცენტრის ყოფილი თანამშრომლები ამბობენ, რომ მინისტრი მათ არწმუნებდა დარჩენილიყვნენ დატოვებულ თანამდებობაზე, თავისუფლობრივი პირობა დადო, რომ მათ მუშაობაში ხელი არ შეეშლებოდათ. შაშკინის შეთავაზებას არავინ დათანხმდა, თანამშრომელთა უმეტესობამ ცენტრის შენობა უკვე დატოვა. ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ახაშკადლა. საბა მიუხედავად იმისა, რომ დიმიტრი შაშკინმა გააკეთა შეთავაზება ცენტრის თანამშრომლების მიმართ, რომ დარჩენილიყვნენ სამსახურში, ისინი მათმა უმრავლესობამ ხელი არ მოაწერა მათ შეთავაზებას და დაჩნენ დარჩა იმ აზრზე, რა აზრს იყვნენ. ისინი ტოვებენ გამოცდების ეროვნულ ცენტრს. ასევე მათივე ინფორმაციით განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო იმ ადამიანების ნაცვლად, რომლებიც მუშაობდნენ წლების განმავლობაში გამოცდების ეროვნულ ცენტრში, აპირებს ამუშაოს ის ადამიანები, რომლებიც დღეს პოლიციის აკადემიაში არიან. ცენტრის შემოთა ინფორმაციით მათ ეს უშუალოდ დიმიტრი შაშკინისგან მოისმინეს. მთავარი არგუმენტაცია კი მინისტრისა ყოფილა ის, რომ ამ ადამიანებს, რომლებიც პოლიციის აკადემიაში მუშაობენ, აქვთ გარკვეული კომპეტენცია და ცოდნა ტესტირებასთან დაკავშირებით. შეხოთა არა, ძალიან მტკივნეულო და ძალიან ესეთი შვიდი გითხრა, რომ მას ეჩქარება ახალი კადრების მოყვანა, თუ მივდივართ, უნდა იცოდეს რომ მივდივართ თუ არა, რომ ჩაგვანაცვლოს პოლიციის აკადემიის ამშრომლებით, როგორც ჩანს, და ნუ ჩემთხათ რომ მივდივართ. რა შეეხება შეხვედრას, როგორც შენ უკვე თქვი სოფო, ის გაგრძელდა დაახლოებით 2 საათს და მინისტრი არწმუნებდა, რომ დარჩენილიყვნენ თანამდებობებზე ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში მუშაობდნენ გამოცდების ეროვნულ ცენტრში. ჩვენ ვესაუბრებთ ერთ-ერთ მათგანს, თამაზ ჯოლოგუას, რომელმაც თქვა, რომ თუ მინისტრმა საკუთარი ბრძანებით გამოიწვია ის, რომ ის დაუპირისპირდა მაია მიმინოშვილის პოზიციას განათლების სფეროში მიმდინარე რეფორმასთან დაკავშირებით, ის ამით დაუპირისპირდა მთელ გამოცდების ეროვნულ ცენტრს და შესაბამისად შეუთავსებელი იქნებოდა მათი მუშაობა და დარჩენა დაკავებულ თანამდებობებზე. არ გვექნება არავითარი ხელის შეშლა და დაბრუნება, გავაგრძელოთ მუშაობა. ჩვენ ვთქვით, რომ გადაწყვეტილება არის საბოლოო და ამით დავიმშვიდობთ ერთმანეთს. ასევე მეცხრე არხის ინფორმაციით გახდა ცნობილი, რომ განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო უკვე ხვალ დაასახელებს იმ პირს, რომელიც შეცვლის მაია მიმინოშვილს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის თანამდებობაზე. სოფო, მადლობა. ეს იყო მალხა შკადუა. მიმინოშვილის თანამდებობიდან რათავისუფლების მიზეზებით ბიძინა ივანიშვილიც დაინტერესდა. კოალიციის ლიდერი და გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი დირექტორი ერთმანეთს დღეს შეხვდნენ. მიმინოშვილი ამბობს, რომ ახლა მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია გამოცდების კარგად დასრულება ნებისმიერ პარტიაში. დაწევრიანება კი მისთვის მეორე პლანზე დგას. მაჯერებს მე რომ 200000 კაცი ეხლა უცხოთ ამ და ეს არის სრულიად აღმაშფოთებელი, იმიტომ რომ მე ყოველას უხსნიდი და ვცდილობ ეს ცდილობა არც არის საჭირო სასაცილო, როცა ადამიანები ამაზე ვლაპარაკობთ და გონია რომ ნორმალურ ქვეყანაში ვცხოვრობთ. ეს რას ნიშნავს? დასრულ ადამიანს როგორ შეიძლება ვასწავლო რა უნდა მოწონდეს, რა არ უნდა მოწონდეს, რა სიმპათიები უნდა კონდეს და რა ანტიპათიები, როგორ ვაკადრებ ამას ჩემ შულს? არც ბავშვობაში გამიკეთებია ეს და არც მომავალში გავაკეთებ. ერთიანი ეროვნული გამოცდები, რომელიც რჩება დღეს ერთადერთ პროექტად, რომელიც შეიძლება წარმატებად მიიჩნიოთ ჩვენი ხელისუფლების, აი აქაც კარგად გამომჟღავნდა ხელისუფლების დამოკიდებულება, როგორ უყურებენ და როგორ შემთხვევით და ვისი გაკეთებულია ეს რეფორმა, აქაც კარგად ჩანს.
ფონდ რომარ სოლიდარობას დავით ყიფიანის საერთაშირისო ფონდი დელაკეტაშვილის ფონდი ქართული ფეხბურთის რომარი და ქეთიდოლიძის თეთრი მანდილის საერთაშირისო ფონდი უცხადებენ. რომარი კონტროლის პალატის მიერ ანგარიშების დაყადაღების მიუხედავად საქმიანობას აგრძელებს. ფონდის ხელმძღვანელის ია მეტრეველის თქმით, ქართველი ემიგრანტები მზად არიან მხარი დაუჭირონ საქართველოს იმ მოქალაქეებს, რომლებიც უსამართლობის მსხვერპლი გახდნენ. ია მეტრეველმა განაცხადება მაია მიმინაშვილის გათავისუფლებასთან დაკავშირებითაც დააკეთა და აღნიშნა, რომ ფონდი იმ ადამიანებსაც დაეხმარება, რომელმაც გამოცდების ეროვნული ცენტრი მიმინოშულთან ერთად დატოვეს. გამოვხატო ჩვენი ფონდი ქომაგის თანადგომა ამ ქალბატონისადმი და მათი თანამშრომლების მისი თანამშრომლებისადმი. ჩვენ ვართ მზად ნებისმიერ დროს მოგმართონ ფონდი ქომაგი გაუწევს მათ ყველანაირ დახმარებას. პირველ რიგში უნდა გაუწევთ სოლიდარობა ქალბატონიას, რომელიც ამდენ გაჭირვებულს მზად არის დაეხმაროს. ჩვენც უნდა ვიყოთ მზად, ამიტომ ჩვენ ყველამ უნდა ვთქვათ, მეც ქომაგი ვარ. კახიტალაძეს იტალიის პოლიციისგან შეტყობინება არ მოსვლია, როგორც ფეხბურთელმა განაცხადა იტალიელმა სამართალდამცველებმა, ის შესაძლოა მოწმის სტატუსით დაკითხონ. რაც შეეხება იტალიური მედია საშუალებით გავრცელებულ სატელეფონო საუბარს კალაძის განცხადებით, ის თანაგუნდელის მეგობარ სამშენებლო მასალებზე ელაპარაკებოდა, რომლის ჩამოტანაც მას ქობულეთის სასტუმროსთვის სურდა. ქართული ოცნების წერმა ჟურნალისტებს მოუწოდა, ნუ გააკეთებენ წინასწარ დასკვნებს და ნუ შეეცდებიან ვითარების დრამატიზებას. ფეხბურთელის თქმით, ის მზადა ნებისმიერ დროს ჩაფრინდეს იტალიაში და მოწმის სტატუსით ჩვენება მისცეს. შესაძლოა არც დამიძახონ და თუ დამიძახებენ, ალბათ მოწმის სტატუსით და მე მზათა ვარ ამ შეხვედრისთვისაც. თუ ვინმე სუნდა რომ კუდი მოაბას ამ ამბავს და ბუზისპირად აქციოს, ეს მისი საქმეა. თუ ვინმე დამნაშავია და დანაშაული მიუწოს, ყველამ პასუხი უნდა აგოს კანონის წინაშე. როდესაც ხარ სპორტმენი არ უნდა იკადრო ის სიბინძურე, რაზეც ეხლა იტალიური პრესას საუბრობს და ეს ნამდვილად საწყენია. პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი მის შენიშვნებზე საზოგადოებრივი მაუწყებლის საპასუხო განცხადებას გამოეხმაურა, როგორც ივანიშვილის განცხადებაში აღნიშნული. საზოგადოებრივი მაუწყებელი საზოგადოების ინტერესების გამომხატველი უნდა იყოს და არა რომელიმე ხელისუფლების ნების აღმსრულებელი და მსახური. საზოგადოებრივი მაუწყებლის განცხადებასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღნიშნო, ჩემი შენიშვნა ეხებოდა მხოლოდ იმას, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი უნდა იყოს საზოგადოების ინტერესების გამომხატველი და არა რომელიმე ხელისუფლების ნების აღსრულებელი, ნათქვამია ივანიშვილის განცხადებაში. 11 ივნის საქართველოს ნატოს გენერალური მდივნის წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიისა და ცენტრალურ აზიაში ჯეიმს აპატურაი ეწევა. ნატოს საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელის თენის დოგოტიშვილის ინფორმაციით, აპატურაი საქართველოში 11-16 ივნის დაგეგმილი ნატოს დღეებისადმი მიძღვნილ ღონისძიებების ფარგლებში ჩამოდის და 11 ივნის სასტუმრო ქორთიერთ მარიოთში კონფერენციას გახსნის. მისივე თქმით, ნატოს წვერეული გეოგრაფიულად ძალიან ფართო იქნება და თბილისსა და საქართველოს რამდენიმე რეგიონში გაიმართება. იგერმება ნატოს წევრი სახელმწიფოების რამდენიმე ელჩის ჩამოსვლა, რომლებიც ტვირეულის ფარგლებში ლექციებს წაიკითხავენ. მეცხრე არხის მიერ მოპოვებულ ფარულ აუდიო ჩანაწერს, რომელიც ეთერში 28 მაისს დავიდა, საზოგადოების მხრიდან გამოხმაურება მოყვა. გაზეთმა გურიის მოამბემ დღეს ოზურგეთის გამგებლის მოვალეობის შემსრულებლის ილია ვაშაყმაძის საგანგებო განცხადება გაავრცელა. ეს ჩანაწერი სავარაუდოდ არის პარტიის ოფისში გამართული ერთ-ერთი ბოლოდროინდელი ჩემი შეხვედრიდან, რომელსაც პერიოდულად მართავდა, როგორც წესი, ეხება პარტიის რაიონული ორგანიზაციის ფორმირებას, მომავალ საარჩევნო ტაქტიკას და სხვა საორგანიზაციო საკითხებს. ხოლო რაც შეეხება სიების შევსების საკითხს, კიდევ ერთხელ ვაზუსტებ, ეს შეეხება მხოლოდ ჩვენი პარტიული აქტივისტების მიერ მხარდამჭერების მობილიზაციას, ნათქვამია განცხადებაში. 24 მაისს ტელეკომპანია მეცხრე არხის ეთერში გავიდა სიუჟეტი, რომლის მიხედვით ოზურგეთის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ილია ვაშაყმაძე თანამშრომლებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთა სიების შედრენას ავალებს. ჩვენმა რეგიონულმა კორესპონდენტმა ამ შემთხვევის ამსახველი ფარული აუდიო ჩანაწერი მოიპოვა. ჩვენი ძალები შეხვდა ძალიან კონფიდენციალური. ჩვენაც აქ ვისაუბრეთ, აქედან გასვლის შემდეგ არის მხოლოდ ის, რომ ჩვენ აქ მოისმინეთ, ჩვენ ვისაუბრეთ და ყველა დისკუსია, თუნდაც ქალაქში მიმდინარე პროექტებთან დაკავშირებული და არ ცდილობა საერთოდ რომ ეს რაღაც საარჩინო საარჩინო იყო. ჩვენსაც ადამიანი ვისაც ბოლომდე მენდე ეს ფურცელი უნდა იყოს მარტო ჩვენი საკუთრება, არავის ფერში და არავის დასანახი არ უნდა იყოს. უბრალოდ მიდიხარ თქვენთვის ყველაზე სამდო ადამიანთან, პირველი ჯურჯაბისთან ხარ, ყველაზე სამდო მეგობართან, ნათესავთან, ნათლიასთან, ნათლუსთან, ამ ვიცი ვინ წინდათ, არა აუცილებელი დაუშვათ 20 და 50 კაცი, მაქსიმუმ 10 კაცის ხელწერა, მინიმუმ რამდენი შედის
Ზურდიდის რაიონულ სასამართლოში კოალიცია ქართული ოცნების ზურდიდელი აქტივისტი სერგო ჩაჩიბაიას საქმის განხილვა განახლდა პროცესზე დაკითხული ბრალდების მხარის მოწმის. პოლიცია ლოლიტა ფარცვანიას განცხადებით საქმის მთავარი ნივთმტრიცება მოზრდილი დანა მას არ დაულუქავს და 4 საათის განმავლობაში თვითონ ატარებდა. ჩაჩიბაიას ადვოკატმა შალვა შავგულიძემ სასამართლოს განუცხადა, რომ დანა, რომელიც საქმეში ფიგურირებს ჩაჩიბაიას, არ ეკუთვნის. თავად ჩაჩიბაიამ კი წინა სასამართლოს ხდომაზე აღნიშნა, რომ მას კლუბის თანამშრომლები უკავშირდებოდნენ და აფრთხილებდნენ, თუ ქართულ ოცნებას არ ჩამოშორდებოდა პრობლემებს შეუქმნიდნენ. სერგო ჩაჩიბაიას სამართალდამცველებმა 25 მარტს დააკავეს. ახალი დარღვეული აბსოლუტურად ყველა სტანდარტი ვიმეორებ, თუ პოლიციის მუშაკებმა იცოდნენ, რომ უკვე ჩაჩიბაიას ჰქონდა ჩადენილი სისხლის სამართლის დანაშაული, მათ მიმართ მანქანაში წინააღმდეგობის. მათ რა თქმა უნდა სისხლის სამართლის წესით უნდა მოეხდინათ ჩაჩიბაიას დაკავება, სისხლის სამართლის სტანდარტებით უნდა მომხდარიყო ამ დანის საპროცესო დამაგრება. მოიყვანეს ცრუმოწმეები, რომელიც აბსოლუტურად არასოდეს შეიძლება იძლევიან და იმდენად შეთითხნილია ეს საქმე, რომ ეს ძალიან ნათლად და მკაფიოდ გამოჩნდა დღესაც. ცოტა ხნის წინ პარლამენტის შენობის წინ სამართალდამცველებმა მოძრაობის შეფერხებისთვის მოძრაობა 7 ნოემბრის სამოქალაქო ფრონტისა და მარო მაყაშვილის ქალთა ორგანიზაციის აქტივისტები დააკავეს პარლამენტის შენობის წინ. ისინი აქციით აპროტესტებდნენ 26 მაისს დელაცთან პოლიციის მიერ მათი მეგობრების დაკავებას. 7 ნოემბრის ლიდერის ირაკლი ბერაიას განცხადებით 26 მაისს დელათის მოლოცვის შემდეგ უკამბრუნდებოდნენ, როცა პოლიცია მათი რამდენიმე მეგობარი უკანონო დააკავა. მისი თქმით, 7 აქტივისტს 400 ლარიანი ჯარიმა შეეფარდა, 3 კი წინასწარი დაკავების იზოლატორში იმყოფება. დღევანდელი არცით პარლამენტის შენობასთან შეტრებილი ახალგაზრდები მათ გათავისუფლებას ითხოვდნენ. წაგვართვეს ვიდეოკამერები, რომლის დაბრუნებასაც ვითხოვდით, მაგრამ გვითხრეს, რომ ეს არ ბრუნდებოდა. წაგვართვეს ასევე მობილური ტელეფონებში ჩიპები იყო, მეხსიერების ეგრეთ წოდებულ მეხსიერების ჩიპები იყო ამოღებული, რომელიც არ დაგვიბრუნეს. თქვეს, რომ შეიძლება შეხლა შემოხლაში გადაგივარდათო, ვარაუდი გამოთქვეს. უბრალოდ ჩვენ ვითხოვთ სამართლიანობის აღდგენას. 26 მაისს თქვენ კარგად ხედავთ, რომ ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ გამოავლინა თავის დიქტატურის კლანჭები, როდესაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები 10 ახალგაზრდა დააკავა, ასე ვთქვათ, არასამართლებრივი გზით. ჩვენ მოვითხოვთ, ასე ვთქვათ, ჩვენი კუთვნილების დაბრუნებას, რომელიც კიდევ ჭაგვართვეს მან არასამართლებრივად. უბრალოდ ჩვენ ვიყავით გელათის მდებარე ტერიტორიაზე, აუდით სამონასტრო კომპლექსში გელათში და იქიდან, როდესაც მოვილოცეთ, როდესაც იყო მერაკოსტავას დაბადების დღე და მობრუნებულს, როდესაც გვიწევდა სახლებში უკან დაბრუნება, ხელისუფლებამ არაფრის ნიადაგზე, არანაირი ახალგაზრდების გარეშე ჩამოქსვა, ასე ვთქვათ, მანქანებიდან ჩამოგვატრიეს, მე კაპოზე თავი მარტყვევინეს და გვითხრეს აქციის რატო არნებებ თავს. იურისტები ბიუჯეტის შევსების მიზნით საპროცესო გარიგებებსა და შერჩევითი სასამართლო პრეცედენტებს ეწინააღმდეგებიან. ამ თემაზე დღეს რუსთავში ორგანიზაცია ციხის საერთაშორისო რეფორმის მიერ ორგანიზებულ შეხვედრაზე იმსჯელა. სამართალმცოდნეთა განმარტებით ქვეყანაში დანაშაულის პრევენცია ნაკლებად ხორციელდება და საშიშელ აღსრულების დაწესებულებებში მშავდებულის რესოციალიზაციის ნაცვლად უფრო მეტად კრიმინალიზაცია ხდება. ანალოგიური შეხვედრები საქართველოს ყველა რეგიონში ჩატარდება. არსებობს ჯავდებულები, რომლებიც დაავადებულები არიან ძიმე დაავადებებით, მათზე შეტანილია შუამდგომლობები, მაგრამ ამ შუამდგომლობების განხილვა და პასუხის გაცემა ჯერჯერობით არ მომხდარა არც ერთზე. ერთ-ერთი მსჯავრდებული გარდაიცვალა, ისე რომ ამ კომისიას არანაირი პასუხი არ გაუწია. ჩვენი შეხვედრების მიზანიც ის არის, რომ აი მივიღოთ ესე ვთქვათ ცნობები, რეკომენდაციები, შენიშვნები სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლების მხრიდან სისხლის სამართლის სისტემის მიმდინარე ლიბერალიზაციის შესახებ. ეროვნული სამართლის ცენტრი ლაზიტის შესახებ საკონსტიტუციო ცვლილებებს აპროტესტებს. ცენტრის თავმჯდომარის ნიკოლოზ მჟავანაძის განცხადებით საქმე ეხება კოლხეთის ეროვნულ პარკში ლაზიტის უფლებამოსილებისა და სტატუსის განსაზღვრას ორგანული კანონით. მისი თქმით, ხელისუფლების მიერ ჩატარებული საჯარო განხილვები არარეალურია და მხოლოდ ილუზიის შექმნას ითვალისწინებს. თითო საზოგადოება მხარს უჭერს საკონსტიტუციო ცვლილებებს. ეროვნული სამართლის ცენტრის დასკვნით ამ ცვლილებებით ირღვევა რამსარის საერთაშორისო კონვენცია, რომლის გვერდისავლის მიზნით ხელისუფლება კოლხეთის ეროვნული პარტის საზღვრების შეცვლას ცდილობს. და ეს არის უშუალოდ ამნისტიური. ამას გარდა იმგვევა რამსარის კონვენცია, ჩვენ ვეწინააღმდეგებით ხელისუფლების ამ უგნურ გადაწყვეტილებას, მორიგ უგნურ გადაწყვეტილებას, ვინაიდან არ აქვს შესწავლილი ტერიტორია, არც ექსპერტებს, არც შესაბამი სპეციალისტებს და აპირებენ რაღაცა ცვლილებების განხორციელებას კონსტიტუციაში.
Razet kartuli otsna bis dabejstvis tvis ranqotsneli khagal didatirtuli traileri qazbedi zemolarsis sasasro gamshe punktan dras mankana sazgorze aratareben. Turti sabajoze 28 mayis dilis 9 saatze shevida kartuli otsnobis tsarmamadrenels lerso japharidzes mebajestan dasaobrebis sashvaleba armises. Tavdapirlat mesazgrobman ganatskhades rom elita burjis ert-ert tsarmamadrenels mebajes sheakhvadebden, tumsa ase ar mokhda mizes tu ratom aratareben sazgorze konkretulat am turts mashin rotsa. Sva mankanebi tavisuplat ra daadrildebian sabajos tsarmamadrenlebi ara სახელებენ. სამწუხაროდ ვერ გვაძლევს ვენაირ განმარტებას, რატომ არის ეს მანქანა გაჩერებული და რატომ არ აძლევენ უფლებას გამოკვეთოს საქართველოს საბაჟო საზღვარი და საქართველოს სახელმწიფო საზღვარი ამავდროულად. რაც შეეხება შემოსავლების სამსახურის წარმომადგენლებს, ისინი კატეგორიულად არიდებენ თავს განმარტების მიცემას, იკავებენ თავს, რამე თუ არაფერი საპასუხო მათ არ გააჩნია. აბსოლუტურად უკანონოდ, აი ყველა კანონის დარღვევით იქცევიან როგორც შემოსავლების სამსახურის წარმომადგენლები, ასევე საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები, არამედ განმარტებას არ გვაძლევს. საქართველო ერთ-ერთი უსაფრთხო ქვეყანაა, ეს განცხადება იუსტიციის მინისტრის მოადგილემ თინა ბურჯალიანმა გორბის კვლევებზე დაყრდნობით რააკეთა. საქართველოში დანაშაულისა და უსაფრთხოების კვლევის შედეგების პრეზენტაცია დღეს თბილისი მარიოთში გაიმართა. კვლევა შეეხება დაფარულ დანაშაულს, მოსახლეობის უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ საკითხებს, საზოგადოების დამოკიდებულებას, მართლმსაჯულების სისტემისა და სასჯელებისადმი იუსტიციის მინისტრის მოადგილის პოზიცია. საქართველოში ევროკავშირის ელჩი ფილიპ დიმიტროვიც იზიარებს მისი განცხადებით. საქართველო არის ქვეყანა, რომელმაც შთამბეჭდა რეფორმები გაატარა. მიუხედავად ამისა, ჩვენ გვაქვს კითხვები სასამართლოს მიმართულებით, რანაცხადა დიმიტროვმა, თუმცა საკითხის დაკონკრეტებისგან თავი შეიკავა. კვლევა მაჩვენა, რომ საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა ევროპაში, ვინაიდან ვიქტიმიზაციის მაჩვენებლები ბევრად დაბალია, ვიდრე ეს არის საშუალო ევროპული მაჩვენებელი. კვლევა მაჩვენა ასევე, რომ მოსახლეობა მიიჩნევს, რომ ნარკოდანაშაულმა მნიშვნელოვნად იკლო გასული წლების განმავლობაში. საქართველო და კონკრეტულად თბილისი არის ერთ-ერთი უსაფრთხო ქვეყანა და დედაქალაქი არამარტო ევროპის მასშტაბით. ისო ხელვალობაში მაქვს აი ის 21 დანაშაულის ტიპი, რომლის შესახედაც ჩვენ მოსახლეობას ვეკითხებით. პარალელურად თბილისი მარიოთში კონფერენცია გაიმართა საქართველოს განვითარების კვლევითმა ინსტიტუტმა, სადაც სამართალდაცვის სისტემის და პროკურატურის რეფორმის კონცეფციების პრეზენტაცია შედგა. კონცეფციის ავტორის ლევან იზორიას აზრით, შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემის რეფორმის სტრატეგიული მიზანი უნდა იყოს პოლიტიზირებული ძალოვანი სტრუქტურები გარდაიქმნას პოლიტიკურად დამოუკიდებელ და მიუკერძოებელ პოლიციისა და უსაფრთხოების სამსახურად. ჩვენ უნდა შევქმნათ პოლიტიკისგან სრულიად თავისუფალი პოლიციის სისტემა, სრულიად თავისუფალი პროკურატურის სისტემა, რომლის მოვალეობა იქნება პოლიციის შემთხვევაში საზოგადოებრივი წესრიგის დაცვა და პრევენცია, რომ არ მოხდეს დანაშაული, ხოლო პროკურატურის შემთხვევაში, რომ მან კონტროლი გაუწიოს პოლიციის საქმიანობას, კანონის დაცვას პოლიციის საქმიანობაში. ერთი ჩვეულებრივი დღე ქალაქში საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ორგანიზებით რუთაიში გამოფენა გაიმართა. ფოტონამუშევრები და ნახატები თიფისი ბანკის საგამოფენო დარბაზში გამოიფინა. წარმოდგენილი იყო ქუთაისელ ფოტოგრაფთა, პროექტის ბენეფიციართა და მოხალისეთა მიერ შესრულებული ნამუშევრები. გამოფენის მთავარი მესიჯი არის ის, რომ ჩვენ ყველა ერთი ქალაქის შვილები ვართ, ამიტომ ამ გამოფენაზე წარმოდგენილი არის როგორც უშუალოდ ამ ბავშვების ნამუშევრებიც, ასევე ჩვენი პროექტის ჯგუფის წევრების ფოტონამუშევრებიც. დავხატე პიკასოს ბიჭი, ეს არის ჩემი ნამუშევარი, იმიტომ რომ ეს პიკასოს ბიჭი ის სკულპტურა, რომლის ანუ ქუთაისი ამის გარეშე სიმბოლოა. რა ეთერში ახალი 6:20-ში მიმდინარე მოვლენები სირიაზე ზეწოლის მიზნით მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან სირიელ დიპლომატებს აძევებენ. სირიის დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს ქვეყნის დატოვება უკვე მოსთხოვეს დიდ ბრიტანეთსა და ავსტრალიაში. დიდ ბრიტანეთში სირიის ელჩს და სხვა დიპლომატებს ქვეყნის დასატოვებლად 7 დღე მივეცით. იმავე ზომებს მიმართავენ მსოფლიოში ჩვენი მოკავშირეები და პარტნიორები, მათ შორის საფრანგეთი, გერმანია, იტალია, ესპანეთი, შეერთებული შტატები, კანადა და ავსტრალია. პარალელურად ევროკავშირთან სირიის წინააღმდეგ სანქციების გამკაცრებაზე მოლაპარაკებები მიმდინარეობს. ყველანაირად ვცდილობთ ასადის რეჟიმზე საერთაშორისო ზეწოლა გავაძლიეროთ. ავსტრალია შეძრწუნებულია ასადის რეჟიმის მიერ ჰულაში უდანაშაულო ქალებისა და ბავშვების
მოძრაობის ამოხოცვის ფაქტით. საპასუხოდ მსოფლიოში ჩვენს მეგობრებთან ერთად ავსტრალიიდან სირიელ დიპლომატებს ვაძევებთ. ეს ყველაზე ეფექტური გზა ვაიძულოთ სირიის ხელისუფლება კოფიანანის სამშვიდობო გეგმას ისრულეში მოიყვანოს. Paralelurat Rairo Stilop Siris Khalisupleba da artzmnos kveqanashi sisxlis ghris chatsqetis autsirebloboshi amisit Rairosa da Arabta lidis mshitobis Despanis eridit Damastroshi qopianani imqopeba. Ramdenime saatis tsinidi Basharasat chekhda ormkhrevi molaparadebis shedegebi jer arkhmaurdeba dgesve. Socialuri medis rselit samoqareulo videokamerebi videokadrebi gavtsalda romelits avaraudot sopol khulas tragedias asakhavs. Rairos adamianis uplebebis damtsolma ofisma da adastura rom khulashi daqopuli 108 adamianis umravlesoba sakhlebs სათითაოდ ჩაცხრიდეს. ირანის სირიას იარაღით და ცოცხალი ძალით ეხმარება ბრიტანული გამოცემა გარდიანის ინფორმაციით სირიაში ირანული სპეცდანიშნულების რაზმი ქუდი ჩავიდა. რევოლუციური გვარდიის მეთაურის განცხადებით ოპოზიციონერებმა სირიაში უამრავი ადამიანი მოკლეს. ირანული სპეცჯგუფი ქვეყანაში სისხლის ზღვის შეჩერებას ცდილობს. Terroristები სამიზნე ავღანეთში კლავს ტოლა აღმოჩნდა რადიკალთა ჯგუფმა ტიხარის როგონათა სასწავლებელში ტოქსიკური ნივთიერება გაავრცელა, რის შედეგადაც 156 მოზარდი მოიწამლა. ტიხარის პროვინციაში ბოლო თვეებში ეს ტოლის მოსწავლეებზე თავდასხმის მესამე შემთხვევა. თალიბები ავღანეთში ქალთა განათლებას ეწინააღმდეგებიან. კლასში შესვლისას მძაფრის უნივი გრძენი და გულისრევა დამეწყო. დავეცი და გონება დავკარგე, შემდეგ რა მოხდა აღარ მახსოვს. სისხლის ანალიზი კაბულის ლაბორატორიაში გავაგზავნეთ. პასუხიდან ირკვევა, რომ იმ შემთხვევას ზუსტად ემთხვევა აქამდე მომხდარ ინციდენტებს. მოწამვლის შემდეგ სკოლაში პანიკაა. დიპლომატიური სკანდალი ჩინეთსა და იაპონიას შორის. ჩინელი დიპლომატი ჯაშუშობაშია ჭმიტანილი. იაპონელი სამართალდამცველები ჩინეთის საელჩოს პირველი მდივნის დაკითხვას ითხოვენ, თუმცა 45 წლის დიპლომატმა ტოკიო ერთი თვის წინ დატოვა. იაპონიის ეროვნული უსაფრთხოების კომისიის თავმჯდომარის განცხადებით ჯაშუშობის სკანდალი სახელმწიფოებს შორის ურთიერთობაზე სერიოზულ გავლენას მოახდენს. Anders Breivik is სასამართლო პროცესის 21-ე დღე ოსლოში ჩვენებას დღეს მსჯავრდებულის 4 ყოფილი მეგობარი აძლევს. მათი ვინაობა არ ხმაურდება სტოლის მეგობრის განცხადებით. ბრეივიკი თავის დარეგნობას ძალიან დიდ ყურადღებას უთმობდა, როგორც აღმოჩნდა მას ცხვირის ქირურგიული ოპერაციას აქვს გაკეთებული. Anders Breivik დასული წლის ივლისში კუნძულ უტოიასა და ოსლოში 67 ადამიანის მკვლელობაშია ეჭვმიტანილი, მას 21 წლიანი პატიმრობა ემუქრება. Კავკასიურ სახლში ჟურნალ ალმანახის მეორე ნომრის პრეზენტაცია გაიმართა. კავკასიური ალმანახი ქართულ-აფხაზური პროექტია, რომელშიც ქართველი, აფხაზი, ოსი, სომეხი და აზერბაიჯანელი მწერლების ნამუშევრები იბეჭდება. პრეზენტაციას ქართველი, სომეხი და აზერბაიჯანელი მწერლები ესწრებოდნენ სპეციალურად ამ დღისთვის. თბილის ოსი სტუმრებიც ეწვივნენ. ჟურნალის პრეზენტაცია ხვალ აფხაზეთში გაიმართება. სამწუხაროდ აფხაზეთიდან ვერ ჩამოვიდნენ, ასევე ოსი მწერლები აპირებდნენ ჩამოვიდნენ, მაგრამ მე მიხარია, რომ ოსები დღეს არიან აქ და საუბარი მიდის ლიტერატურა თუ როგორ აჩვენებს, თუ ლიტერატურას რა შეუძლია აი ამ დიალოგის აღდგენისათვის გააკეთოს. ჩვენმა ხალხმა ერთად უნდა ვიცხოვროთ, როგორც ადრე, ისევე ახლაც. უბრალოდ ზოგი პოლიტიკოსები ალბათ ჩვენ ხალხს გვიშლიან. Და მე ვფიქრობ, ეს ყველაფერი დაძლევადია და მომავალში მოვა ისეთი ძალა, რომელიც ყველაფერს თავის ადგილს მეუჩენს და ჩვენ ყველანი ერთად ვიცხოვრებთ. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალ სხრაზე. ნათელ აზაშვილი წარმოგიდგენთ. მე ხვალამდე გემშვიდობით, მადლობთ რომ გიყურეთ.